თანამშრომლად ქართული და სომხური რელიგიური ურთიერთობების და ასევე ალბანეთის რელიგიური ურთიერთობების სპეციფიკის განხილვაზე გადავალ, რომელიც უშუალოდ უკავშირდება შუა საუკუნეებისათვის და ასეც ამბობენ ადრევიზანტიური პერიოდისათვის დამახასიათებელ მსოფლიო საეკლესიო კრებების ისტორიას, რომელიც წარმოადგენდა რელიგიურობის ყოველდღიურ ნაწილს და ის იმ პერიოდისათვის აღიქმებოდა ყველაზე მნიშვნელოვან რელიგიურ მოვლენად. და რომელიც შეფასებული არის ხშირად ხოლმე როგორც პოლიტიკური დიატრიბა, თუნდაც აი მონოფიზიტური და დიოფიზიტური განხრით პოლიტიკური დისკუსიის შედეგი ბიზანტიასა და სპარსეთს შორის. თლად ესესე არ იყო, თუმცა პოლიტიკური ხასიათი უშუალო თეოლოგიურ კონტექსტს ჩემი აზრით არ განაპირობებდა, მაგრამ შემდგომ დროინდელ ხარდაბჭერას, რომელიც უკვე ჩამოყალიბებულ თეოლოგიურ თეორიას ეხებოდა, რა თქმა უნდა, ეს ბიზანტიური პოლიტიკის ყოველდღიური ნაწილი იყო, ისევე როგორც თუნდაც სპარსეთის, და ხარდაჭერაც აი ამ ყველაფრის მიუთითო, რა თქმა უნდა, ხარდა უჭერდა, იმიტომ რომ შუა საუკუნეებში რელიგიური აზროვნება და რელიგიური პოლიტიკა არის წამყვანი, როგორც ამბობენ და როგორც ხშირად იტყვიან, ეს იყო პოლიტიკური თეოლოგიის უკვე მეორე მხარე, თუმცა კვლავ აღნიშნავ, ის არ მონაწილეობდა უშუალო თეოლოგიური სამხედველობის ჩამოყალიბებაში, იმიტომ რომ ერთადერთი, რასაც აღალიბებს ამ შემთხვევაში გულისხმობ ამ ქრისტიანობის შიგნით მიმდინარე დისკურსს, ის არის უპირველესად ახალი აღთქმა, ხოლო შემდგომ ის მანამდელი მამების თეოლოგიური გამონათქვამები და ნაშრომები, რომლებმაც უკვე შექმნეს, ასე ვთქვით, პრობლემა თეოლოგიური სამხედველობის ფორმირების პროცესში, ან მათ მიიღეს უკვე ახალი თეოლოგიური იდეაში დასაბუთება. ძალიან მნიშვნელოვანი არის ის, რომ ერთის მხრივ ცენტრი ვაფშენ ბიზანტია, ამის კაფიოდ გააზრება, ყველა საეკლესიო კრება ხდება ბიზანტიის იმპერიის შიგნით, უფრო რომ დავზუსტდეთ, კონსტანტინეპოლში ან კონსტანტინეპოლის გარშემო სიახლოვეს, ესეც ხასუცვამს, რომ ეს არის მოკლედ ბიზანტია და ქრისტიანობა ერთად ჩამოყალიბდა, როგორც რელიგიური თვალსაზრისით, ასევე პოლიტიკური თვალსაზრისით, და მან ფაქტობრივად აღიარება ბიზანტიის იმპერიაში მიიღო და ქრისტიანობის შესაბამისად ბიზანტიის იმპერია აქცია თავის სამემკვიდრეოდ და ერთად შეიქმნა ყოველგვარი კულტურული სივრცე. დამსოფლიო კრებებიც განაპირობებდა ბიზანტიისათვის რეგლამენტირების ვარიანტს. ცალსახად ისიც მნიშვნელოვანია, რომ დაახლოებით შუა მდინარეთის ტერიტორიაზე, გულისხმობ სირიას და ანტიოქიას, ძირითადი მონოფიზიტური, თუ დღეს როგორც ამბობენ ნეაფიზიტური დღეისათვის ცნობილი ერესები იქ ჩამოყალიბდა, თუმცა ეს მონოფიზიტობასა და ნეაფიზიტობას შორის სხვაობა უფრო ფილოლოგიური თვალსაზრისით გონია. კვალიფიკაცია შუა საუკუნეებში, აი დღეს რასაც უწოდებენ ხოლმე ნეაფიზიტობას, რა თქმა უნდა, ის ხო მონოფიზიტური, და მითითება, რომ ეს გამონათქვამები კირილესთან არის, ეპტიქტანაც არის, რა თქმა უნდა, და ნეაფიზიტობა როგორც მსოფლმხედველობა, ის რასაც დღეს ვუწოდებთ ამას, რამდენად არის კირილე ალექსანდრიასთან დაკავშირებული, ეს ალბათ დოგმატიკოსების საქმე არის,
ჩემი ინტერესი სადაც ნამდვილად არ წარმოადგენს და ამ საკითხში გარკვეულ მე მაინტერესებს არა ჭეშმარიტების მართლმკვეთელობის კუთხით, როგორც შუა საუკუნეების ენაზე რომ თქვათ, არამედ წარმოადგენს მისი, ასე რომ ვთქვით, კულტურული ზეგავლენა აი ამ ცენტრში მიმდინარე პროცესების, თუ როგორ ისახება რეგიონში. თითქმის ანალოგიური სივრცე არის ცენტრიდან მოშორებით და საინტერესო არის, რომ ერთ რეგიონში უკვე წარმოქმნილი არის ჩვენ რეგიონს გულისხმობ კავკასიას, რა თქმა უნდა, წარმოქმნილი არის ორი მიმდინარეობა, ორი მკაფიო მიმდინარეობა, დიოფიზიტობა და მონოფიზიტობა. ამ სპეციფიკის გარკვევისთვის აუცილებელი არის უკვე ზემოთ აღნიშნული კირილე ალექსანდრიელის მოძღვრების წარმოდგენა, მისი მოძღვრება რეალურად ჩამოყალიბდა ეფესოს კრებაზე და მის შემდგომ, რომელიც 431 წელს გაიმართა. ის დაუპირისპირდა ნესტორს, რომელიც ასევე ამბობდა, რომ ქრისტიანს აქვს ორი ბუნება, ოღონდ მისი თეოლოგია ესე ჩამოყალიბდა, რომ ფაქტობრივად ჩვენ გვაქვს ცალკე ქრისტე ღმერთი და ქრისტე ადამიანი. დიოფიზიტობა ეს თეორია, რა თქმა უნდა, უარყო და დიოფიზიტობაში იგულისხმება, რომ ქრისტეში არის როგორც ღვთაებრივი, ასევე ადამიანური ბუნება, ხოლო მონოფიზიტები მიუთითებენ, რომ ქრისტეში არის მხოლოდ ღვთაებრივი ბუნება. ისიც უნდა აღინიშნოს, რომ მონოფიზიტობას ძირითადი მხარდამჭერები იყვნენ ასკეტები, სამონაზვნეები და რეალურად სამონასტრო სივრციდან, იმიტომ რომ ასკეტური სივრცე, რომელიც შუა საუკუნეებში ყალიბდება, ყოველგვარ ადამიანურ ბუნებას გმობს, ყოველგვარ ადამიანურ მიდრეკილებას და თვისებებს გმობს და ის მთელი ყურადღებას კონცენტრირებს ადამიანური ბუნების დათრგუნვისკენ, რომ მიიღოს ღვთაებრივი. და შესაბამისად მონოფიზიტობის საყრდენი ადვილად ხდებოდა ეს ასკეტური სივრცე. და უნდა აღინიშნოს, რომ ეს არ იყო მხოლოდ და მხოლოდ თეოლოგიური დისპუტი, ეს სოციალურადაც აქტიური იყო. აი ეს დისპუტები ხშირ შემთხვევაში კი არა და უმეტეს შემთხვევაში ფიზიკურ ძალადობამდეც მიდიოდა. ამის გამო არაერთი ადამიანი და ქალაქებიც კი შეეწირა ფიზიკურ დონეზე ამ ყველაფერს, იმიტომ რომ შუა საუკუნეების ადამიანი ალბათ უფრო მეტად სენსიტიური იყო ამგვარი საკითხების მიმართ და უფრო მეტად მოწყვლადი, რამაც განაპირობა მთელი ის ნეგატიური პროცესების წარმოება, რაც ამბოხში გადაიზრდებოდა ხოლმე. და ძალიან მნიშვნელოვანი არის ის, რომ ამ საქმეში უკვე შემდგომ დიოფიზიტობის და მონოფიზიტობის კონცეფციის განსაზღვრისთვის უკვე ამაზე ზრუნავდნენ იმპერატორებიც, ხომ? მონოფიზიტობის და დიოფიზიტობის პრობლემის განხილვისთვის აუცილებელი არის სამი აქტი, რომელიც კავკასიაში გამოიყენება უკვე. ერთი ეს არის უნია, რომელიც მიიღეს 433 წელს, რომლის შემოქმედები იყვნენ კირილე ალექსანდრიელი და იოანე ანტიოქიელი. ეს უნია ეხებოდა შეთანხმებას, რამაც ფაქტობრივად განაპირობა მონოფიზიტობის ჩამოყალიბება. აქ კირილემაც დათმო თავისი პოზიციები, აი ამ იმიტომ რომ კირილეს მოძღვრები და ფაქტობრივად კირილეს მოძღვრების, როგორც თეოლოგები მიუთითებენ, არასწორი გაგებიდან წარმოიქმნა ეს მონოფიზიტობა. და უნია ცოტა სხვაგვარად მიუთითებს ამ ყველაფერს. უნიის წინაპირობა იყო დიოფიზიტობის ჩამოყალიბება, ასე რომ თქვათ, შემდგომი აქტი ეს უკვე არის უშუალოდ ქალკედონის კრებაზე შექმნილი ტომოსი, რომელიც
რომის ეკლესიის პირმშუარის და კავკასიურ კონტექსტში, ანუ სომხურენოვან ტექსტში ტომარად მოიხსენიება, მაგრამ არ უნდა აგვერიოს, რომ მე ვიყენებ უფრო ბერძნულ დასახელებას ტომოს. და რა თქმა უნდა, ჰენოტიკონი, რომელიც ეხება დოგმატური მსჯელობების აკრძალვას მთლიანად ბიზანტიის იმპერიაში და ზენონ იმპერატორის მიერ შექმნილი ეს ტექსტი მნიშვნელოვანი არის იმ კუთხით, რომ მან ფაქტობრივად შედეგი არ გამოიღო, თუმცა აი ამ ყველაფერს, უბრალოდ აი ამ ტექსტებს მაინც ეყრდნობოდნენ უკვე შემდგომ საეკლესიო სივრცეები. და საინტერესო არის ის, რომ უკვე მოგვიანებით ეს დვინისკრებების ციკლი ფაქტობრივად ასე შეიძლება ითქვას, იმიტომ რომ ერთის მხრივ 506, 551 და 554 წლებში ესე მიიჩნევა და კიდე იყო, რა თქმა უნდა, დვინის კიდე ორკრებას მიუთითებენ. მსჯელობა ხდება იგივე საკითხზე, ხომ? ეს არის დავა დიოფიზიტობასა და მონოფიზიტობას შორის. ძირითადი ძალა დვინესკრებებზე ეს არის საქართველოს და სამხრეთი. ალბანეთიც, რა თქმა უნდა, მონაწილეობს ამ შემთხვევაში, ოღონდ პირველ ეტაპზე ის დიოფიზიტობას უჭერს მხარს, ხოლო შემდგომ ეტაპზე უკვე პოლიტიკური გავლენის, აქ უკვე მართლა პოლიტიკური გავლენის შედეგად მონოფიზიტობაზე გადადის. თუმცა ასე ცალსახა წარმოდგენა, რომ ერთის მხრივ აი დამთავრდა, ეს იყო მონოფიზიტური სივრცე, ესე არ იყო, იმიტომ რომ სომხეთშიც მეცხრე საუკუნემდე მაინც აქტიური არის დიოფიზიტობა პოლიტიკური თვალსაზრისით და დაიკვირვება დიოფიზიტი პატრიარქიც კი. შემდგომ, რა თქმა უნდა, არსებობენ დიოფიზიტის სომხები, რომლებიც ურთიერთობაში არიან ქართულ სივრცესთან, რამაც ხელი შეუწყო, ასე რომ ვთქვათ, მე-11 საუკუნიდან საქართველოს პოლიტიკურმა გაძლიერებამ, რომელიც, რა თქმა უნდა, ისახა საეკლესიო სივრცის გაჯანსაღებაზეც. და ეს ცალსახად ერთი ფორმატის სივრცე არ არის, სადაც არ არის კომფორტის სივრცე, პირიქით უფრო მრავალგვარი არის, შესაბამისად უფრო მეტად არის მოწყლადი და უფრო მეტად არის დროში განვითარებადი, ხომ? ერთის მხრივ, რომ დინისკრებებზე მოხდა ეს განყოფა, ეს მნიშვნელოვანი პროცესი არ ყოფილა და არც ის ნიშნავს, რომ დინისკრებებამდე ეს ყველაფერი იყო მონოფიზიტური, იმიტომ რომ ის, რომ შუა საუკუნეებში ვთქვათ, რომ დაახლოებით ქალკედონის კრების შემდგომ 50 წლის მერე, რომ დვინის 150 წლის მერე დვინისკრებებზე მოხდა ამის გათვითცნობიერება, ხომ? თვით ბიზანტიის იმპერიაშიც მონოფიზიტობის მიჩნევა ერესად, რომ ეს არის ერესი, საკმაოდ გვიან მოხდა და ეს დაკავშირებული არის უკვე მეხუთე და მეექვსე საეკლესიო კრებებთან, რომელიც იუსტინიანე დიდის ეპოქაში მოხდა ფაქტობრივად. აი აქ მოხდა უფრო მკაფიო გააზრება იმისი, რომ აი ეს მონოფიზიტობა არის ერესი და დიოფიზიტობა არის ორთოდოქსია. მაგრამ ესეც არ ყოფილა ერთმნიშვნელოვნად მომხდარი მოვლენა, იმიტომ რომ ყოველგვარი ერესი იწყებოდა როგორც მართლმადიდებლობის აპოლოგია და ის, რაც შემდგომში მართლმადიდებლობად მიიჩნეოდა, ითვლებოდა ერესად. და მნიშვნელოვანი არის ის, რომ საეკლესიო სივრცე უმეტესობა, რომელიც შემდგომ
თუნდაც აი დიოფის დედობათ მიჩნეულ ორთოდოქსიას მიიჩნევდა მართებულად არ იყო უმეტესობა, არამედ უმცირესობაში იყვნენ ხოლმე ყოველთვის, ესეც ძალიან მნიშვნელოვანი არის ამისი გააზრება, თუმცა რეგიონისთვის მე ვერ წარმომიდგენია ის, რომ აი ესეთი მკაფიო გააზრება, რომლის გააზრებაც უჭირდათ ხოლმე ბერძნულ აზროვნებაზე გაზრდილ ადამიანებს, რეგიონში მომხდარიყო ამის ისეთი თარგმნა და ამის ისეთი ადაპტირება, რომ შესაძლებელი ყოფილიყო ქართულ და სომხურ ენაზე ამის მკაფიო გააზრება, ხო? ამის მკაფიო გააზრება ჩვენ გვაქვს 11 ათონელთან, რომელიც პირველ სახელმძღვანელოს ქმნის მე-11 საუკუნეში და ჩვენ ვლაპარაკობთ 5 საუკუნის წინ მომხდარ მოვლენებზე. აღსანიშნავია, რომ აი ეს საეკლესიო კრების ფორმირების პროცესი ფაქტიურად ფოტი პატრიარქთან დამთავრდა და უფრო ზუსტად მე-11 საუკუნე მე-11 საუკუნეში საბოლოოდ ჩამოყალიბდა სწავლება, როდესაც რა თქმა უნდა ეს პროცესი ადრე დაიწყო მაგალითად ანასტასის სინელთან, თუმცა ამისი ჩამოყალიბებული ანუ სისტემური სახეს ყოველთვის მიუთითებთ ხოლმე აი ამ რეგიონისთვის მნიშვნელოვანი იყო ივანე დამასკელის შრომა. ცალკე საკითხი არის დასავლეთში როგორ მოხდა ამის ინტერპრეტირება, რომელიც სულ სხვა სივრცეს მოგვცემს და ამ შემთხვევაში ამ სივრცეს აფცდებით, მაგრამ ის რომ ამ შემთხვევაში კავკასიაში მიმდინარე აი ამ დაპირისპირებებს შორის ეს იყო სრულიად გააზრებული თეოლოგიური დისკურსი არის ძალიან რთული, რაც შემდგომ ვიდეოებში ითქმება. ძირითადი წამყვანი ძალა მაინც იყო პოლიტიკური, პირველ ეტაპზე მაინც აი ამას განაპირობებს ბიზანტიისა და სპარსეთის სივრცე, რომელიც კმნიან კავკასიაში რელიგიურ დიატრიბას, რაც შემდგომ უკვე კულტურის განვითარებაზეც აისახება და დანარჩენს მოგახსენებ შემდეგ ვიდეოში.